მოგესალმებით მე ჟურნალისტი ნათია სონღულაშვილი ვარ გამოშვებაში ნახავთ. Დასაკითხებს განიხილავენ თბილისის მთავრობის ხდომაზე პირდაპირ ჩართვა მერიიდან. უკრაინაში არსებული ვითარება და ვოლოდიმირ ზელენსკის ვიზიტი ამერიკაში დეტალები რამდენიმე წუთში. Am წუთებში თბილისის მთავრობის ხდომა იწყება პირდაპირ ეთერში ვთავთ კახა კალაძეს. Ilam shidobis megobrebo mogesalmebit qvelas, minda ramdenime temas shevexo, shemdeg gadavidet tqis ეს რიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვაზე, გადაწყვეტილებების მიღებაზე. Პირველი, მინდა შევახსენო დედაქალაქის მოსახლეობას, რომ დედაქალაქში საშობაო სოფელი გაიხსნება 23 დეკემბერს. Ჩვენ ამასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი ვისაუბრეთ, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა მივმართო საზოგადოებას 23 დეკემბერს იხსნება საახალწლო სოფელი რომელიც 14 იანვრამდე იქნება და გვექნება ყველა შესაძლებლობა ამ დღეების განმავლობაში მივიდეთ საახალწლო სოფელში მივიყვანოთ ჩვენი შვილები, შვილიშვილები, პატარები გავერთოთ არ გამოტოვოთ თქვენს პატარებთან ერთად დაესწროთ ნამდვილ დღესასწაულს თქვენ გელოდებათ ეგრეთ წოდებული ფლეშმობი და საახალწლო კონცერტი დრამერები ქუჩის თეატრის მსახიობები შექმნიან დაუიწყარ სანახაობას ესე იგი 23-ში ზეგ საღამოს 7 საათზე დაიწყება აღნიშნული ღონისძიებები და რაც ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი ვიცი რომ ძალიან ბევრი პატარა ელოდება თოვლის ბაბუა მობრძანდება ახლაც გზაშია და 23-ში საღამოს 7 საათზე შემოგვიერთდება და ბინას დაიდებს საშობაო სოფელში. Დარწმუნებული ვარ თოვლის ბაბუას დიდი სტუმრიანობა ექნება ამ სადღესასწაულო დღეებში, ასე რომ გელოდებით ყველას ორბელიანის მოედანზე. დღესასწაული არის იქ, სადაც ერთობა, მშვიდობა და სიყვარულია. Ერთად შევქმნათ საახალწლო განწყობა ჩვენს ქალაქში. ესე იგი 7 საათზე მომბრძანდება თოვლის ბაბუა და ამის შემდეგ გამართება კონცერტი და 23-დან ყოველდღიურ რეჟიმში ადამიანებს ექნება შესაძლებლობა საახალწლო სოფელში ნახოს სხვადასხვა გასართობი ღონისძიებები, თეატრალური წარმოდგენები და რა თქმა უნდა ყოველ საღამოს გამართება სხვადასხვა ტიპის კონცერტები, სადაც მონაწილეობას მიიღებს ქართული ესტრადის ვარსკვლავები. Ასე რომ 23-ში საღამოს 7 საათზე გელოდებით ყველას. მინდა შევეხო ძალიან მნიშვნელოვან თემას. Ყველა მიცის რამდენად მნიშვნელოვანია პირადად ჩემთვის. ჩვენი თანაგუნდელებისთვის ქალაქში რეკრეაციული სივრცეების არსებობა. Რამდენად მნიშვნელოვანია ახალი პარკები, განახლებული სკვერები. Მოწესრიგებული ასეთი სივრცეები იმისთვის, რომ პირველ რიგში გამოვასწოროთ არსებული ეკოლოგიური მდგომარეობა და რა თქმა უნდა ყველაზე მეტად რაც ალამაზებს და რაც უხდება ჩვენს დედაქალაქს ეს არის წვანე სივრცეები ქალაქში, სხვადასხვა უბნებში, სხვადასხვა რაიონებში, გამზირებზე, ქუჩებზე და ასე შემდეგ. Ჩვენ ვიდექით სერიოზული გამოწვევების წინაშე. Იმიტომ რომ წლების განმავლობაში ჩვეულებრივი მიღებული პრაქტიკა იყო და ძალიან ცუდი, მინდა გითხრათ, რომ ხდებოდა რეკრეაციული სივრცეების განადგურება. Ხდებოდა სპორტული მოედნების წართმევა ახალგაზრდებისთვის და ამ სივრცეებში სხვადასხვა სამშენებლო სამუშაოების განხორციელება. Zogi korpus აშენებდა, zogi საოფისე ფართებს და ასე შემდეგ. Ca să spun, dacă aranairiți inaamdegi ara orti, misarom kalaki ganvitardes, მოხდეს აღმშენებლობა, რა თქმა უნდა აშენდეს ახალი корпуსები, ახალი საოფისე ფართებით, მაგრამ ეს ყველაფერი უნდა გაკეთდეს, მეგობრებო, სწორად. და უნდა მოექცეს და მოქცეულია უკვე ჩარჩოებში. ქალაქის სწორი ურბანული განვითარება არის პრინციპულად მნიშვნელოვანი და ჩემი საარჩევნო დაპირება იყო, რომ რეკრეაციული სივრცეების ხარჯზე, პარკების, სკვერების, სპორტული მოედნების ხარჯზე არც ერთი მშენებლობა არ განხორციელდებოდა და ჩვენ რა თქმა უნდა ამ მიდგომით ვართ დღესაც და ჩვენი ყოველდღიური საქმიანობა მიმართულია იმისკენ, რომ რაც შეიძლება მეტი ასეთი წვანე სივრცე შევქმნათ ქალაქში. და ასევე რაც წაღებული აქვს იმისთვის, რომ განხორციელებინათ სხვადასხვა სამუშაოები, მოვახერხოთ, შევძლოთ, მოველაპარაკოთ მეპატრონებს და ეს სივრცეები დაუბრუნოთ დედაქალაქს. Ჩვენ რამდენიმე დღის წინ დავაბრუნეთ მზიურის პარკში გასხვისებული მზიურის ტერიტორია. და რა თქმა უნდა, აქ ჩვენ განვახორციელებთ პროექტს, რომელიც იქნება გაგრძელება მზიურის პარკის და კიდევ ძალიან დიდი ტერიტორია დაემატება არსებულ პარკს და კიდევ უფრო მეტი სივრცე შეიქმნება იმ ადამიანებისთვის, ვინც ამ პარკს იყენებს ყოველდღიურად. მინდა ასევე დღეს საზოგადოებას მივაწოდო ინფორმაცია, თქვენ იცით, ვაკის პარკში წლების წინ გაცემული იყო სამშენებლო ნებართვა. პირველად 2013 წელს, როდესაც გიგი უგულავა გახდა დედაქალაქის მერი, მაშინდელმა მერმა გასცა სპეციალური ზონალური შეთანხმება 2013 წელს ამ ტერიტორიაზე, მრავალსართულიანი შენობის მშენებლობის თაობაზე და ამავე წელს მანვე შეიტანხმა სამშენებლო პროექტი, რომელიც ითვალისწინებდა 7 თუ 8 სართულიანი სასტუმროს მშენებლობას. რაც, რა თქმა უნდა, ამ სივრცისთვის კატეგორიულად მიუღებელია. ეს არის პროექტი, რომელიც უნდა განხორციელებული იყო ვაკის პარკში. ვაკის პარკი არის რეკრეაციული სივრცე, პარკი, რომელსაც უამრავი ადამიანი იყენებს, პატარა, დიდი, შესაბამისად, ასეთი მასშტაბური პროექტის განხორციელება რეკრეაციულ სივრცეში კატეგორიულად მიუღებელია და ძალიან ბევრი ადამიანი აპროტესტებდა აღნიშნულ ფაქტს, ვისაც ეს ქალაქი უყვარს, ვისაც წარმოუდგენია და ვინც იცის რამდენად მნიშვნელოვანია ამ წვანე სივრცეები ჩვენი ქალაქისთვის. უამრავი ადამიანი აპროტესტებდა, ყველას მინდა მადლობა გადაუხადო და მე, როდესაც 2017 წელს თბილისის მოსახლეობის უმრავლესობამ ხარი დამიჭირა და ამირჩია, ჩვენ მაშინვე განვაცხადეთ, რომ ეს პროექტი არ და ვერ განხორციელდებოდა ვაკის პარკში, იმიტომ რომ ეს არის რეკრეაციული სივრცე, ეს არის პარკის ტერიტორია და რა თქმა უნდა ეს სივრცე იქნება ყველანაირად მოწესრიგებული. ესე იგი, მინდა ინფორმაციის სახით მოგაწოდოთ მთელი ამ ხნის განმავლობაში თუ რაზე მიმდინარეობდა მუშაობა. დღეს უკვე მონაცვლეობა განხორციელებულია. ესე იგი, პირველად შემოთავაზებული საკომპენსაციო თანხის ოდენობა გახლდათ $5,700,000, რომელსაც აღნიშნული კომპანია თავის პროექტს და იმ ტერიტორიას ასეაფასებდა, რაც ჩვენთვის მიუღებელი იყო და მთელი ამ წლების განმავლობაში ამაზე მიმდინარეობდა დავა, ამაზე მიმდინარეობდა მოლაპარაკებები, თუმცა მინდა ინფორმაცია მოგაწოდოთ ნაკვეთის ღირებულება, რომელსაც ამ კომპანიას საკომპენსაციოდ გადავცემთ, არის $2,800,000 ღირებულების დაახლოებით $3 მილიონით ნაკლები. ვიდრე კომპანიას ჰქონდა მოთხოვნილი. Მიხეილ სააკაშვილის მოწამვლის შესახებ გავრცელებული ინფორმაცია სიცრუეა განმარტებები პენიტენციური სამსახურის სამედიცინო დეპარტამენტის ხელმძღვანელმა გააკეთა. მალხაზ ურთმელიძის განცხადებით ემპათიის მიერ მომზადებულ სამედიცინო დასკვნაში ნახსენები ნივთიერებები, რომლებიც ყველა ადამიანის ორგანიზმში სხვადასხვა დოზით არსებობს, სააკაშვილის შემთხვევაში დასაშვებ ნორმაზე ბევრად დაბალია. ურთმელიძე ამბობს, რომ გამოქვეყნებული დასკვნა მსჯავრდებულის მდგომარეობის შესახებ არასწორი საზოგადოებრივი აზრის ჩამოყალიბებას ემსახურება. სააკაშვილის უფლებადამცველები კი ირწმუნებიან, რომ მათი მხრიდან მოწამვლის შესახებ საუბარი არ ყოფილა. თავად მიხეილ სააკაშვილი სახელმწიფოს მიერ შეთავაზებულ ქიმიურ ტოქსიკოლოგიურ ექსპერტიზაზე ამ დრომდე უარს ამბობს. მიხეილს მაქვს ახლა ზუსტად ის ნაწილი ტოქსიკოლოგიური კვლევისა, რომელიც ჩატარდა ერთ-ერთ ლაბორატორიაში ამერიკაში, ნემესის ლაბორატორია გახლავთ. Რომელიც წარმოადგენს ერთმა ემპათიამ. Არავითარ მოწამვლა არ დასტურდება მათივე საბუთებითაც კი. აღმოჩნდა, რომ თვითონვე ამ ლაბორატორიაში მოყვანილი მათ მიერ ციფრები, ანუ შედეგი თუ შეიძლება ითქვას ნორმაზე ქვემოთ არის. ანუ თვითონვე ამ დოკუმენტითვე დასტურდება, რომ აქ ტოქსიკური ნივთიერება მომწამლავი რაოდენობით არ არის ორგანიზმში. ჩატარებული კვლევის შედეგებით აღმოჩნდა, რომ ყველა შედეგი იყო ნორმის ფარგლებში. შემდგომ 19 ნოემბერს ერთ-ერთმა უფლებადამცველმა ჯავდებულის განაცხადა, რომ საქმე გვაქვს ეგრეთ წოდებულ შესაძლო მოწამვლასთან. Მართალია, მსჯავრდებულმა თვითონ მოარყო აღნიშნული რამ და ეწოდა ამ საკითხს სპეკულაცია და უადგილო ამ სპეკულაციის არსებობას საერთოდ, თუმცა მალევე თვითონვე დაადასტურა, რომ კი მოწავლას შესაძლებელი ჰქონდა ადგილი. ამ კაცის ტოქსიკოლოგიასთან დაკავშირებით მოწამლას იყო არ მეხარია არასდროს რა, უთხელი და რატო ხმარობს მაგციტას, ამით ამ სხვა რატო ხმარობს. Სულ ამბობარი ტოქსიკოლოგიური დასკვნა. ამ ტოქსიკოლოგიასთან დაკავშირებით დაიკითხება ბატონის სმიტი და სასამართლო პროცესზე მიწევს ჩვენებას. მარიამ ჯიშკარიანს ჰყავს მოწვეული სასამართლო სამედიცინო ექსპერტი, რომელმაც ლაბორატორიული კვლევები რო ჩატარდა, აი სადაც ამოვიდა ეს ნივთიერება, იმ ლაბორატორიულ კვლევებზე დაყრდნობით თქვა, რომ ამ ადამიანს ამოვიდა ესა და ეს ნივთიერები და შესაბამისად ეს ყველაფერი საჭიროებს შემდგომ კვლევებსო. საწერია იმ დასკვნაში, რომ სააკაშვილი მოწამლულია, ამითი, იმითია. ჯიშკარიანი წელს მის ორგანიზმში ჩატარდა ლაბორატორიული კვლევები და აღმოჩენილი იქნა ეს. ახლა უფრო მეტიც ამ საღამოს გაავრცელეს ინფორმაცია, რომ მე ვიმართებ ვითომ პენიტენციურს, იმას, რომ კოლონიუმითაა მოწამლული სააკაშვილი. არაფერი მსგავსი არ მიმართია არავისთვის. მართველი გუნდის შეფასებით მიხეილ სააკაშვილის მოწამვლაზე განცხადებები პატიმრის ჯანმრთელობის მდგომარეობით სპეკულირების მორიგი მცდელობაა. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ მსჯავრდებული და მისი გარემოცა ყველა ხერხით სასჯელისგან გათავისუფლებას ცდილობენ. ეს არის ცდილობა, რომ საზოგადოების გარკვეულ ნაწილში და ჩვენს დასავლურ პარტნიორებში გააღვიონ გარკვეული უნდობლობა და ნეგატიური დამოკიდებულება ხელისუფლების მიმართ. სხვა არანაირი მიზეზი და საფუძველი ამ ყველაფერს არ აქვს და ამით წარმოაჩინონ მიხეილ სააკაშვილი, რომ თითქოს და ის არის პოლიტპატიმარი, თითქოს და მისი უფლებები ილახება და ასე შემდეგ. რეალურად იკვეთება ის გარემოება, რომ არანაირ მოწამვლას ადგილი არ ქონია და ეს არის მორიგი მცდელობა, რომ მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებული სიტუაცია ხელოვნურად უსაფუძვლოდ დაამძიმა. სახეზეა თვითონ ამერიკელი ექსპერტების დასკვნა, რომ აქ ადგილი არ ქონია მოწამვლის ფაქტს, როგორც ეს დასტურდება უშუალოდ მათივე ჩატარებული ექსპერტიზით და ყველაზე მთავარი რაც არის ის, რომ თვითონ მსჯავრდებული უარს აცხადებს ანალიზების ჩატარებაზე, რაც რა თქმა უნდა წერტილს დაუსვავდა ყოველგვარ სპეკულაციას ამ თემასთან დაკავშირებით. და ძალიან მარტივი ლოგიკა აქვს, რომ როდესაც უარს ამბობ ექსპერტიზაზე, ნიშნავს ეს იმას, რომ რაღაც გაქვს დასამალი. ის რითაც ცდილობ, რომ ეს მართლაც სპეცოპერაცია სააკაშვილის დახსნისა რეალურად ჩავარდეს. Saxoxo damtsolobis კანდიდატზე მართველი გუნდისა და ოპოზიციის წარმომადგენლები ამ დრომდე ვერ შეთანხმდნენ. ოპოზიცია ისევ ულტიმატუმის ენით საუბრობს და მხოლოდ მესამე სექტორის მიერ შერჩეულ კანდიდატებს უჭერს მხარს. მართველი გუნდი კი ამ დრომდე ოპონენტებისგან შემცირებული სიიდან კანდიდატურის დასახელებას ელოდება. Ფაქტი არის, რომ არავითარი პოლიტიკური ნებაოცნებას არ გააჩნია, რომ ქვეყანას ყავდეს რეალურად დამოუკიდებელი, მიუკერძოებელი და პროფესიონალი სახალხო დამცველი. ეს არის მიზეზი, რის გამოც უბრალოდ ვერ ხერხდება ჯერჯერობით კონსულტაციების პროცესში შეთანხმება. იმედი მაქვს, რომ გადახედავენ საკუთარ პოზიციას ოპოზიციაში და ცოტა უფრო კონსტრუქციულად მიუდგებიან საკითხს, შედეგზე ორიენტირებით, შედეგზე ორიენტირებაში უგულისხმობ იმას, რომ მათი სიჯიუტის გამო არ ჩავარდეს ეს პროცესი, რომელიც წარიმართა სახალხო დამცველის ასარჩევად. Კვლავ ვიმეორებთ, რომ სამწუხაროდ მიუხედავად ჩვენი მცდელობებისა, აი ბოლო შეხვედრაზე მოვიდნენ კვლავ ურყევი პოზიციით, ურყევით და ჯიუტი პოზიციით, რომ მხოლოდ ორი კანდიდატი, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციებთან მონაწილეობა შეერჩია, ისინი იქნებოდნენ მათი ფავორიტები. ორბელიანების სასახლეში ეროვნული გვარდიისა და თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებს მთავარსარდალმა წინასაახალწლო მიღებაზე უმასპინძლა პრეზიდენტმა სტუმრებს სიტყვით მიმართა ღონისძიებაზე დაღუპული გვარდიელებისა და თავდაცვის ძალების წარმომადგენელთა ხსოვნას წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს. მიხარია, რომ ამგვარად მეძლება საშუალება ორბელიანების სასახლეში გიმასპინძლოთ და მადლობა მოგახსენოთ ქვეყნის სამსახურისთვის. არ არის მხოლოდ ფორმალური მადლობა დღევანდელ დღეს და დღევანდელ გეოპოლიტიკურ გარემოცვაში. მინდა მოულოცო ჩვენ თავდაცვის ძალების ყველა წარმომადგენელს, ძალიან ბედნიერი ახალი წელი იყოს მშვიდობიანი წელი. ეროვნული გვარდია არა მხოლოდ არის აბსოლუტური მონაწილე საყოველთაო თავდაცვისა, როგორც საფუძველთა საფუძველის ქვეყნის პლატფორმის თავდაცვის და უსაფრთხოების კუთხით, არამედ თქვენ საქართველოს პატივს იცავთ ეროვნულ დიდებას, იცავთ საზღვარგარეთ. Პრემიერ-მინისტრმა დიპლომატებს საახალწლო მიღებაზე უმასპინძლა მთავრობის მეთაურმა ელჩებს დამდეგი დღესასწაულები მიულოცა, წლის განმავლობაში მიღწეული წარმატებები შეაჯამა და სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. ირაკლი ღარიბაშვილმა დიპლომატებს მხარდაჭერისა და მეგობრობისთვის მადლობა გადაუხა და საზეიმო მიღებაზე იმყოფებოდნენ აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებიც. Therefore, I want to raise this toast to our partnership. And I want to thank you again, and I want to wish you Merry Christmas and Happy New Year. Happy holidays. Thank you. Cheers. შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის ხელმძღვანელობით შეიარაღებული კონფლიქტების შედეგად უგზო უკლოდ დაკარგულ პირთა მოძიებისა და გადმოსვენების უწყებათა შორისი კომისიის მორიგის ხდომა გაიმართა. განიხილეს უგზო უკლოდ დაკარგულთა მოძიების პროცესის აქტუალური საკითხები, გამოწვევები და სამომავლო ხედვები. ხდომაზე ჩვენ შევაჯამეთ ამ კუთხით განხორციელებული საქმიანობა, მიღწეული შედეგები და ვიმსჯელეთ იმ სამომავლო გეგმებსა და კონკრეტულ საკითხებზე, რაც მიმართული იქნება პროგრამის ეფექტიანობის შემდგომ გაზრდაზე. შესაბამის სახელმწიფო უწყებებს შორის კოორდინირებული ქმედებების გაძლიერებაზე, ოჯახებთან უფრო აქტიურ კომუნიკაციაზე. ოკუპანტებმა დონეცკის ოლქის ქალაქი კორახოვო артиლერიის გამოყენებით ორჯერ დაბომბეს. ფრონტის ხაზის ყველაზე ცხელი წერტილი სწორედ დონეცკის ოლქია. უკრაინის პრეზიდენტი კი ამერიკაში ჩავა და ჯო ბაიდენ შეხვდება. ასევე იგეგმება ვოლოდიმირ ზელენსკის სიტყვით გამოსვლა კონგრესში. თვეზე მეტია ბახმუტის საბრძოლო მოქმედებების ეპიცენტრში ოკუპანტები უკრაინის შეიარაღებული ძალების თავდაცვის ხაზის გარღვევას ცდილობენ, თუმცა უშედეგოდ. Სისტემატური იერიშებისა და აფეთქებების ფონზე აღმოსავლეთ ფლანგის ყველაზე ცხელ წერტილში ბახმუტში ვოლოდიმირ ზელენსკი ჩავიდა და ფრონტის წინა ხაზზე მებრძოლებს შეხვდა. პრეზიდენტმა სტრატეგიული დაცვისთვის მათ მადლობა გადაუხადა და მედლებიც გადასცა. Ბახმუტს გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს დონეცკში რუსული წინსვლის აღსაკვეთად. Აღმოსავლეთ მედგრად დგას, რადგან ბახმუტი იბრძვის. სასტიკ ბრძოლებში და მრავალი სიცოცხლის ფასად აქ თავისუფლებას ყველა ჩვენგანისთვის იცავენ. ბახმუტის დამცველები იმსახურებენ ჩვენს მაქსიმალურ მხარდაჭერასა და უდიდეს მადლიერებას. Ამიტომ დღეს მათთან ვარ. Ისინი ზე ადამიანები არიან. რთული სიტუაცია გვაქვს. მტერი ზრდის თავის რაოდენობას, მაგრამ ჩვენი ბიჭები უფრო მამაცები არიან. ჩვენ გვჭირდება უფრო ძლიერი იარაღი. Ბახმუტიდან დაბრუნებული ზელენსკი შეერთებულ შტატებში გაემგზავრა, სადაც დღეს ამერიკელ კოლეგასთან ჯო ბაიდენთან შეხვედრა იგეგმება. მედიის მიერ გავრცელებული ეს ცნობა არც ოფიციალურ კიევს და არც ვაშინგტონს არ დაუდასტურებია, თუმცა ამერიკული გამოცემები წყაროებზე დაყრდნობითი უწყებიან, რომ ზელენსკი უკვე გზაშია. მედიისავე ინფორმაციით, ჯო ბაიდენი უკრაინელი კოლეგის ვიზიტის დროს უკრაინისთვის დამატებით $1,8 მილიონი ამერიკული დოლარის ღირებულების დახმარებას დააანონსებს, რომელიც პატრიოტის სარაკეტო სისტემებს მოიცავს. ვიზიტის ფარგლებში ასევე გეგმება კონგრესის გაერთიანებულ სხდომაზე უკრაინის პრეზიდენტის მიმართვაც. ამერიკული ახალი დახმარების მიღებამდე უკრაინისთვის დამატებით $6-7 მილიონი ამერიკული დოლარის ოდენობით დაფინანსების პაკეტი დაამტკიცა მსოფლიო ბანკმა. Пакети მოიცავს დამატებით $500 მილიონი ამერიკული დოლარის კრედიტს მსოფლიო ბანკის რეკონსტრუქციისა და განვითარების საერთაშორისო ბანკისგან, რომელიც მხარდაჭერილია ბრიტანეთის გარანტიით, ჯანდაცვაზე ხელმისაწვდომობის აღდგენისა და გაუმჯობესების მიზნით, ასევე ომთან დაკავშირებული ჯანდაცვის საჭიროებების დასაკმაყოფილებლად. Თითქმის 10-თვიანი ომის გავლენა უკრაინის მოსახლეობაზე ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციამ შეაჯამა. ჯანმოს მონაცემებით 10 მილიონ ადამიანს, რაც უკრაინის მოსახლეობის თითქმის მეოთხედს შეადგენს, შესაძლოა ფსიქიკური პრობლემები გაუჩნდეს. სპეციალისტები ამბობენ, რომ განსაკუთრებულ ყურადღებას საჭიროებს კონფლიქტით გამოწვეული პოსტ-ტრავმული აშლილობა, რის გამოც ჯანმო უკრაინელი მოქალაქეებისთვის ონლაინ კონსულტაციების სერვისს ამზადებს. Ომის გავლენა ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე ყურადღებას მოითხოვს. ცოტა ხნის წინ უკრაინამ 10 მილიონზე მეტი ადამიანის ფსიქიკური ჯანმრთელობის უზრუნველსაყოფად საგზაო რუკა მიიღო. მოთხოვნილება ამ მიმართულებით აშლილობის, სტრესისა და უფრო მძიმე ფსიქიკური მდგომარეობის მკურნალობას მოიცავს. ომის დაწყებიდან დღემდე რუსეთმა 700-ზე მეტი სამედიცინო დაწესებულება გაანადგურა. ჯანდაცვის სისტემა ჯერ ისევ მუშაობს, მაგრამ კრიტიკულად მნიშვნელოვან ინფრასტრუქტურაზე უწყვეტი იერიშების გამო მას სერიოზული პრობლემები აქვს. ზამთარში კი მოთხოვნა სამედიცინო დახმარებაზე მოიმატებს, რაც იმას ნიშნავს, რომ ჯანდაცვის მასშტაბი უნდა გავზარდოთ. გამოცემა ეკონომისტმა კი უკრაინა 2022 წლის ქვეყნად დაასახელა. ეს პატივი როგორც წესი ენიჭება ქვეყანას, რომელიც ყველაზე მეტად გაუმჯობესდა წლის განმავლობაში, ასე რომ უკრაინა გარკვეულწილად უჩვეულო არჩევანია, რადგან უკრაინელების უმეტესობისთვის ცხოვრება საოცრად გაუარესდა მას შემდეგ, რაც თებერვალში ვლადიმირ პუტინმა მათ ქვეყანაში არაპროვოცირებული შეჭრა მოახდინა. ნათქვამია პუბლიკაციაში და აღნიშნულია, რომ ამის მიუხედავად წლევანდელი არჩევანი აშკარაა. ეს მხოლოდ უკრაინა შეიძლება იყოს. რეიტინგის ავტორების თქმით, განსაკუთრებით გამოირჩევა უკრაინელების 4 თვისება: გმირობა, გამჭრიახობა, გამძლეობა და შთაგონება. სიამის ყურეში ტაილანდის სამხედრო საზღვაო ფლოტის გემის ჩაძირვის ადგილას მაშველებმა 6 ადამიანის ცხედარი იპოვეს, 23 კი ამ დრომდე დაკარგულად ითვლება. ინციდენტი 18 დეკემბერს მოხდა. შემთხვევიდან მალევე მაშველებმა ეკიპაჟის 76 წევრის გადარჩენა შეძლეს. სამძებრო სამშველო ღონისძიებები გრძელდება. ჩრდილოეთ კალიფორნიაში 6.4 მაგნიტუდის მიწისძვრა მოხდა, გარდაიცვალა 2 ადამიანი, 10,000-ობით ოჯახი კი ელექტროენერგიის გარეშე დარჩა. მიწისქვეშა ბიძგებმა სან ფრანცისკოში 350 კილომეტრ მანძილზე გზებზე ფართო მასშტაბიანი დაზიანება გამოიწვიეს. ჰუმბოლტში კი მიწისძვრამ გასადენები დააზიანა, რამაც ბუნებრივი აირის გაჟონვა გამოიწვია. და ისევ საქართველოს ბულაჩაურის 24 საათიანი წყალმომარაგებისთვის 6 მილიონზე მეტი ღირებულების პროექტი ხორციელდება. სამუშაოების 85% უკვე შესრულებულია, რომელსაც ინფრასტრუქტურის სამინისტროს წყალმომარაგების კომპანია ახორციელებს. პროექტი 2023 წლის დასაწყისში დასრულდება. უშეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ბულაჩაურში აქტიურად მიმდინარეობს სამუშაოები. პროექტის ღირებულება არის 6.5 მილიონი ლარი. პროექტის ფარგლებში ხორცელდება სხვადასხვა ინფრასტრუქტურული სამუშაოები, უკვე აშენებული გვაქვს რეზერვუარი, ქსელი, სამუშაოები მიმდინარეობს ჭაბურღილების მიმართულებით, მომდენო წლის დასაწყისში გეგმავთ სრულად დავასრულოთ პროექტი. Ძალიან მნიშვნელოვანია თავისი ღირებულებით და მოცულობით, 6.5 მილიონი ლარია პროექტის ღირებულება და დასრულების შემდგომ 2700 ბენეფიციარს ექნება 24 საათიანი სასმელი წყლის სარგებლობის საშუალება. Ლიტერატურული კონკურსის მუზას გამარჯვებულები გამოვლინდნენ 11 ნომინაციაში გამარჯვებულებს მოქანდაკე მერა ბერძენიშვილის მუზას მიხედვით შექმნილი ქანდაკებები და ფულადი პრემია 5.000 ლარი გადაეცათ. Მოწვეულმა სტუმრებმა დაჯილდოების ცერემონიის დაწყებამდე მწერალთა სახლის დარბაზებში საქართველოს ეროვნული უნივერსიტეტის თეატრალური დასის მსახიობების, ჩელისტებისა და მხატვრების მონაწილეობით წარმოდგენილი პერფორმანსი იხილეს. Ჩვენ გვიამაყება ის ჟიური და ჟიურის წევრები, რომლებიც ყველას მიერ ხასიათდებიან როგორც შეუვალნი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე იმის რწმენისათვის, რომ კონკურსის გამარჯვებულები არიან ისინი, ვინც მართლაც საუკეთესოა მოკლესიაში. ლიტერატურულმა კონკურსმა მუზამ წელს არაერთი ახალი სახელი და გვარი გაგვაცნო. Შემოვიდა დიდძალი მასალა სხვადასხვა ტიპის, სხვადასხვა ხარისხის, რა თქმა უნდა. Ჟიური მიუშავა ძალიან დიდი პასუხისმგებლობით, ძალზე ობიექტურად. Ძალიან მიხარია ის ფაქტი, რომ საქართველოში ტარდება ბევრი ლიტერატურული კონკურსი და გაიცემა ბევრი ლიტერატურული პრემია, რაც უდავოდ ძალიან დიდი სტიმული არის ჩვენი მწერლებისთვის, განსაკუთრებით კი ახალგაზრდა თაობის მწერლებისთვის. დავიმარჯვა ნომინაციაში დებიუტი, ძალიან მნიშვნელოვანი იყო აღნიშნული ჩემთვის, იმიტომ რომ როგორც აღნიშნე დაჯილდოების ცერემონიალზეც ეს იყო ჩემი პირველი და მოგრძელებული სიტყვა ამ სფეროში. Aseti iqo akhali ambebbi am droistvis siakhlebs gaitsanit imedi news-gz-droebit.